რა არის ციყო, შემოგეცალნე სიყრმის მეგობრები? ეს რას უცნები დაგითრევია რა არის? ეს ჩემთან თან მქონდა? დასაკიდი. წამ როგორ დაგინახე? ტელეფონი ხო არ გიდო შიგნით? სულ სველი ხარ არა? კი. წავედით ეხა გავაჭერათ ეს საზამთრო გავაციოთ და მაგრად ვჭამოთ. ეხა იცი რა უნდა გამაკეთებინო? რა? აუ რა ქვია? უკრუპი. მოკლედ რა. ვაგრძელებთ ვიდეოს უკრუპის კეთებით. თუ უკრუპი, რავი, აკრუშკა, გამახსენდა. ძალიან მაგარი კერძია, არ შემასხა. მე და მამაჩემი სახლში ვართ, თავ და ყირაზე ვდგავართ. ეხა გავაკეთებთ ყველაზე ანუ მარტოები ვარ და თავ და ყირა ვდგავართ, ხო? ყირაზე ვდგავართ, კაი. ამ საჭმლის კაი. მიდი, მიდი. ხო, ამ საჭმლის რაღაცეები რაც გჭირდება რომ გააკეთო, არის მაწონი, კვერცხი მოხარშული, მართალია. კიტრი და კამა. და წყალი. დიახ. ცოტა წყალი ოღონდ და ნუ მარილს მევუზავ, იმიტომ რომ მარილი შენ შეიძლება გამაზო მე ცოტა. ისე ხო, რა ქვია ამ საუზმეს? აკრუშკა. დიახ. აკრუშკა. დავაი ჩავუშვი მაწონი. სულ ყველა. სულ მთლიანად, კოზი ხო გაქვს? გაქვს. რატო ესე გადმოვღარო? მე დავაი ჩავუშვი. ნელა, ნელა, მე ფეხებზე შემეცხა იმდენად. რა უხიში ხარ რა არის? მოწყოვინან ვიზი მართლა. პირველი ის მოდი მეორე, მეორე, მეორე. მეორე, ნელა. ეგრე. წყალი და მაწონი. ეს ორი. წავიდა ეხა კვერცხენცო. ნელა, ახლოს მიიტანე, ნელა ჩაყარცოვე, მოკლედ შეფ გაბრიელი გვიმზადებს ზაფხულის ყველაზე გემრიელ კერძს, მეგობრებო. აჰა. კაი. ეს ასე, ეხა წავიდა, ეს ორივე ერთად ჩაყარე. ხო, ვიცი. აჰა. ეხა კარგად მიურმოურიე, მერე მე მარილს დავამატებ ჯიგარ და შევდგამ მაცივარცო და ორ საათში ეს იქნება, იცი რა? ღვთაება. ნელა მოურიე, სად გეჩქარება? ნელცო, ნელცო. აჰა. შეფ გაბრიელი. მოგწონს შეფობა? კი. დღეს ერთ ბარში მივდივართ მე და შენ. აქვე პროსპექტზე გაიხსნა. და იმ ბარში რაღაცეებს ვნახავთ რა. ჩემმა მეგობარმა გახსნა ბარი. რამოდენიმე დღის წინ ბედინამ იმღერა გახსნაზე. კაი, ეყოფა, ნახეთ რა გემრიელი. აი ზაფხულში ამაზე გემრიელს. აბა ესე ჯერ ვნახე საცდელად გემო. ერთი კოვზა ამოიგე. ნუ მარილი აკლია, მაგრამ მაინც. კაი, მოიცა. კერის არ იქნება. უმარილოც კი ძალიან მამია. უმარილოც კი მაგარია, ხო? კარგი, წავედი. მაგარა გემრიელია. კაი, წავედი შევდგათ ახლა ეს მაცივარში. არ უნდა ამას მარილი. არ უნდა? არა. კაი, მეც გავს. თითქოს მაწვნის სუფიაო. ხო? როგორც უკეთესი ვარიანტი. კი. კაი, წავედით. მე მგონია ეს ლითონისგანაა გაკეთებული, მაგრამ მამაჩემი მეუბნება არ არისო. და მოდი ეხა ვეტყვი. ამოიცი. თავი. მე ვიცი რომ ეს ლითონისგანაა გაკეთებული, მაგრამ მამაჩემი ამბობს რომ არ არის. და ეხა დაამტკიცებს. როგორ უნდა გააკეთო მამი? გეუბნები ეს მატერიალი ლითონს ხო გავს? ყველას გონია რომ ალუმინია, მაგრამ ეხა დავამტკიცებ რომ არ არის ალუმინი. არის. ნახეთ, კაუსტიკური სოდა გვჭირდება. ამას რა თქმა უნდა ეხა გაბრიელი ამ პროცესებს არ დაესწრება, ადუღებული წყალი და აი ეს. შანსი არაა. და მე შენ დაგიმტკიცებ რომ ეს არ არის ლითონი. მოდი ეხა შენ გადამიღე შორიდან ცოტა მოშორებით. აჰა, მიდი აბა მამი. მივდივარ მამი. მოკლედ. ვასხავთ დამოხრილი კი არა და ცხელ წყალს? ადუღებულ წყალს. ვაბრძანდით, მისტერ გაბრიელ. თქვენ ახლა ნახავთ რეალურად რა არის ეს. აბა რა დაგხვდა? რა არის ეს? რა არის ეს? რა არის? გაჩვენოთ რა არის ეს? რა არის? განახებთ. გავასწორო ფოკუს-მოკუსი. მაგრამ აბა, შენი აზრით. მე რაც მეგონა. შენი აზრით ეს რა არის? ლითონია თუ ცელოფანი? ცელოფანი. აჰა, მოდი ახლა იმის დასტურად რომ ნამდვილად კოკა-კოლა ჩავაგდეთ. აჰა, აბა ეს რა არის? ცელოფანია. დამიჭირე შუაში. შუაში დააჭირე, შუაში ფოკუსი რო გავასწორო. ხედავ? რა არის აბა? ცელოფანია. არ მეგონა მართლა ჩემი. აჰა, ნახე. ზაღო რა. ჩვეულებრივი ცელოფანი. ა ბატონო. ცელოფანს რა უნდა? კოკა-კოლის იმაში. რა ვიცი რა. გავგეშდი რა, მართლა გაოგნებული ვარტო. აჰა. ცელოფანცო. ცელოფანი რანაირადაა. всё, დაგიმტკიცე? კი. არა და მინახავს, ოღონდ არ მახსოვდა, ერთი ვიდეო ვნახე. აჰა. ცელოფანი. დაადნეს და ცელოფანი. ნუ, მოდი ახლა ასე გეტყვი. ვაგრძელებთ ვიდეოს და ეხლა მივდივართ ტოროს ბარში. მოსკოვის პროსპექტის ბოლოში ქინძმარაულის ქუჩაზე და ნახოთ აბა როგორი ბარი გაიხსნა. დარწმუნებული ვარ ძალიან მაგარი ბარია. წავედით სტუმრად? ბევრი არ დალიო, ე. იქ ეხლა ლუდი ვისკი რამ სკოჩი შემოგთავაზებენ და უარი თქვი ყველაფერზე. ხო, არა. ხო, კი, აუცილებლად. წავედით. ნუ ბარი სადაც უნდა იყოს და როგორც უნდა იყოს ისეა რა. ხო, მაგარია. უახ, ჩემი კი ხომ დავიწყე. არ უნდა მითხრა კიბეები რო ბიჭო. მოხედავ ტელეფონს მომიჭირავს. სიგნალცო. ჩემმა კამერამ დაკარგა ყველაფერი რაც კი გააჩნდა აქეთ არა. აქეთ. აქეთ. ბიჭო, აუ იე, მოკლედ ბარი სადაც უნდა იყოს ზუსტად იქ არის რა, ბარი როგორ ადგილასაც უნდა იყოს, იმნაირ არის. აჰა, ნელ-ნელა იქოქებიან და ძალიან მალე დარწმუნებული ვარ ძალიანაც პოპულარული გახდება და ყველასთვის საყვარელი ადგილი. ეგრე არ არის ძმო? აუცილებლად. კაი. კოკა-კოლა. კოკა-კოლა, სპორტსმენი კაცი და კოკა-კოლა. ვინც ფეხბურთს თვალყურს ადევნებთ და YouTube ლიგას, თორნიკე გემახსოვრებათ და გეცოდინებათ. ბავშვები მსგავენ ხოლმე და რა გვირდა. ხო, არა, ეს არ უზის მაინცა და მაინც. ხო, აგ ეს არის თორნიკე, სად თამაშობდი? ძირითადად როგორც ქუჩის მოთამაშეს ეგრე ვთქვი, მაგრამ პროფესიონალს პირველ ლიგაში თამაშობდი. თბილისში იყო რაჭა გუნდი. აჰა. თამაშობდი. მე რაღაც გუნდებში ვთამაშობდი, ცოტა ხანში ცოტა სხვებში ვთამაშობდი და ეხლა ბოლოს ვიყავი 3-3-მდე საქართველოს ნაკრებში ვთამაშობდი. მსოფლიო ჩემპიონატზე ვიყავით 2023-ში მე მგონი. მე იგი საკმაოდ აქტიურად ისეთი სპორტული ცხოვრებით ცხოვრობ და ნაცხოვრებიც მასე გაქვს და კი, რა თქმა უნდა. მასე გააგრძელებ დარწმუნებული ვარ და რაღაცა სიახლეს იყო ჩემთვის ბარები კლუბის თან აქეთ აქეთ არ არის როგორც კი და მეც ვცდილობ რომ აი პროსპექტზე თუ რაიმე კეთდება ან ჩვენთან ახლოს ვცდილობ მივიდე გავიცნო და ვნახო ის სივრცე. ეხლა ჩემი ძმაკაცი გეგმავს პატრეონიდან აქ გადმოიტანოს თავისი ჰოთ-დოგ ამბები და ვცდილობთ რომ დავნერგოთ პროსპექტზე ასევე და აჰა. ესე იგი რამოდენიმე დღის წინ ბედინა გყავდათ, ხო? ბედინა იყო შეფერა ბედინა კარგად. ხო. ძალიან კაი. გავა აგვისტო და აქ მოხდება კაი რამეები. ნახვები იმდენი მქონდა პროსტა ბილეთები ჯერ დავდეთ და 150 000-მდე ქონდა მარტო ბილეთები ჯერზე ნახვა. ყველაზე მეტი ქონდა მგონი ჩვენსაც რა ბოლო დღებში რაც დაიდო და მე ვაფშე ბილეთები აქ რო გაიყიდა და აქ სადღაც 15 ბილეთი გაიყიდა წარმოვიდგინე მეტი არ არის. მეტი პრიკეტ ბილეთები ჯერ დავდეთ და 150 000-მდე ქონდა მარტო ბილეთები ჯერზე ნახვა. ყველაზე მეტი ქონდა მგონი ჩვენსაც რა ბოლო დღებში რაც დაიდო და მე ვაფშე ბილეთები აქ რო გაიყიდა და აქ სადღაც 15 ბილეთი გაიყიდა წარმოვიდგინე მეტი არ არის. მეტი პრიკეტი და ბილეთები ერთად. ძალიან ცოტა გაიყიდა. მე მეგობრები და ესე გაიგო და მოვიდი. მოგეწონა ტოროს ბარი? კი, ძალიან მაგარი ბარია. გვესტუმრობთ ხოლმე თამაშებზე? კი. კარგი, ცოტა. აუცილებლად.